სასრაფო სამედიცინო და დახმარების 5 მანქანა 99000 ადამიანზე ქობულეთის მოსახლეობა სასრაფო დახმარების მანქანების სიმცირეს უჩივის. როგორც ადგილობრივები ამბობენ, ხშირი გამოძახების გამო არის შემთხვევები, როცა ექიმები პაციენტებთან მისვლას ვერ ახერხებენ. დაწვრილებით ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. ქობულეთის რაიონს მხოლოდ 5 სასრაფო სამედიცინო დახმარების მანქანა ემსახურება. აქედან 2 დაბაჩაქსა და მის მიმდებარე სოფლებზეა მიმაგრებული. ქობულეთის საავადმყოფოს დაქვემდებარებაში კი მხოლოდ 3 სასრაფო დახმარების მანქანა რჩება. საავადმყოფოში ამბობენ, რომ ზაფხულობით დღეში საშუალოდ 70-მდე გამოძახება აქვთ. მათი ნაწილი მთაგორიან სოფლებშია, ამიტომ ხშირად ექიმები პაციენტებამდე მისვლას ვერ ახერხებენ. ვერასრებენ, მაგრამ თავისთავად მეტი უნდა იყოს სასრაფო ეხლა სეზონი რომა და ზაფხული რომა უნდა მეტი მანქანა უნდა იმსახურებოდეს ქობულეთს. ხანდახან ხდება თუ სადმე არის დაგმენება ხდება, აბა არ ხდება. შეიძლება ესე 15 წუთი ან ახევარი საათი ხდება დაგვიანება. თუ შოგან იქნება გამოძახება. და ამიტომ აგვიანებს. ქობულეთის საავადმყოფო ალდაგი ბიზიაის შვილობილი კომპანია ჩემი ოჯახის კლინიკის მფლობელობაშია. სადაზღვეო კომპანიაში კომენტარს არ აკეთებენ. სატელეფონო საუბარში კი ამბობენ, რომ სასრაფო დახმარების მანქანების დეფიციტის შესახებ ინფორმაცია არ აქვთ. ქობულეთის საავადმყოფოს დირექტორი პირად საუბარში არმალავს, რომ სასრაფო დახმარების მანქანების დეფიციტი რაიონისთვის მნიშვნელოვანი პრობლემაა. თუმცა როგორც ნანა ვერულიძე ამბობს, საავადმყოფოს მფლობელი კომპანია მას მედიასთან კომენტარის გაკეთების უფლებას არ აძლევს. დასამალია გარაფერი არ არის, აი რაც არის რეალური, აი იმას უნდა შევხედოთ თვალებში. ხო ასე არა? ყველას ეუბნებოდი. ყველას დავშვით საკითხი ამ მანქანების შესახებ. ხო შეიძლება ცოტა ვთქვათ გამოსწორდეს სიტუაცია. აი ეუბნებით, როგორ უნდა მოიქცეთ? იქით გელოდება პაციენტი. აქეთ კიდევ გამოძახება. Ну, ძალიან ცუდ მდგომარეობაში არიან ექიმები. პრეზიდენტის მიერ ნაჩუქარი ერთადერთი თანამედროვე ტიპის სასრაფო დახმარების მანქანა უკვე ერთი წელია შესაკეთებლად დედაქალაქშია. როგორც საავადმყოფოში ამბობენ, მართველ კომპანიას შეკეთების ფული არ აღმოაჩნდა. სამი მოქმედი სასრაფო სამედიცინო დახმარების მანქანა კი შესაძლოა მალე საავადმყოფოს უკან მდებარე მანქანების სასაფლაოზე მოხდეს.